უკრაინაში მებრძოლი კიდევ ორი ქართველი გამოკითხვაზე დაიბარეს. ნადიმ ხმალაძე და ვაჟა ცეცაძე, რომლებიც უკრაინაში რუსულ აგრესიას ებრძოდნენ, ხელისუფლების გადატრიალების მცდელობის საქმეზე გამოკითხვაზე არიან დაბარებული. გამოკითხვა მაგისტრი მოსამართლის თანდასწრებით შედგება. მანამდე იგივე საქმეზე გამოკითხვაზე დაიბარეს კიდევ ერთი ქართველი, ლაშა ჭიღლაძე, რომელიც ასევე უკრაინაში იბრძოდა და რომელსაც სიმამაცისთვის მედალიც აქვს მოპოვებული. უფლებადამცველი განმარტავს, რომ საქმეს რეალური სამართლებრივი საფუძველი არ აქვს, რას ამბობენ ქართველი მებრძოლები. დეტალებით ნინა მაჩაბელი განაგრძობს პირდაპირ ეთერში საუბარს. ის ადამიანები, რომლებიც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა დაიბარა, ბევრს ვერაფერს ამბობენ. იქიდან გამომდინარე, რომ საქმეს ადევს გრიფით საიდუმლო, სახელმწიფო საიდუმლოებას წარმოადგენს სუსის ინფორმაციით ეს საქმე. შესაბამისად, დეტალებს ეს ადამიანები ვერ გუყვებიან, არც იციან საერთოდ რა კავშირი აქვთ ამ საქმესთან და რატომ შეიძლება დაიბარონ ისინი. თუმცა აპირებენ ნამდვილად გამოკითხვაზე მისვლას, ოღონდ მაგისტრი მოსამართლის თანდასწრებით სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში მისვლაზე და იქ ჩვენების მიცემა მათ უარი განაცხადეს, რაც შეეხება უფლებადამცველებს, იმ ადამიანებისა, რომლებიც უკვე ამ საქმესთან დაკავშირებით გამოკითხულები არიან. ადვოკატები ამბობენ, რომ ეს საქმე არის თავიდან ბოლომდე შეკერილი და არც კანონთან და არც რაიმე სამართალთან ამ საქმეს საერთოდ ადგილი არ აქვს. ტერორიზმის ხელშეწყობა და სახელმწიფო გადატრიალების ცდელობა, ამასთან დაკავშირებით გიბარებთ აკითხვაზე. უბრალოდ ვუთხარი, რომ მე არ გამოუცხადდები და მაგისტრ მოსამართლესთან შემიძლია ერთად მოვიდეთ აკითხვაზე. კი ბატონო, მითხრეს, ველოდები რაღაც ქაღალდზე ხელი უნდა მოუწერო, ალბათ ოქროზე, რომ არ დავეთანხმე სუსში მისვლას. რას უკავშირებ? ყველამ კარგად იცის, რასაც უკავშირებ. ტერორისტული ქვეყნის წინააღმდეგ ბრძოლაში ალბათ ერთი და მეორე ჩემს აქტიურობას ამ რუსული ხელისუფლების წინააღმდეგ გამიკავშირდნენ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურიდან და მითხრეს, რომ გამოკითხვაზე ვიყავი დაბარებული. Ну, რო ვკითხე რასთან დაკავშირებით, მითხრა, რომ შეთქმულება რაღაც სახელმწიფო გადატრიალების რაღაც, არ ვიცი. მეც ვერაფერს გეტყვიო, მითხრა, რომ საქმეს გრიფი ატევს. მე და ეს ჩვენი ბიჭები რაშუაში არიან საერთოდ ამ საქმესთან. Ну, მე ამ ყველაფერს ძირითადად ვაბრალებ პოლიტიკურ აქტივობას. უბრალოდ ვერ ვიფიქრებ, რომ მემედება ბრალი, იმიტომ რომ საერთოდ აზერზე არ ვარ, აზია საუბარი. რასთან დაკავშირებით არის გამოკითხვა? დაიკითხა ლაშა ჭიღლაძე მაგის მოსამართლესთან და მე შემიძლია ვთქვა, რომ აღნიშნულს უფრო მეტ ინფორმაციას ვერ ვიტყვი საჯაროდ, რადგან სუსმა გრიფით საიდუმლო დაადო და რაც ჩემთვის წარმოუდგენელია, თუ უნდათ რომ ეს საქმე გამოძებული იყოს და იყოს საჯაროდ, რატო არ გვაძლებენ ადვოკატებს უფლებას, რომ ეს ყველაფერი საჯაროდ უყვეთ, თუ რაზეა გამოძება დაწყებული? მაგრამ ჩემი აქმებით რა კითხვებიც იყო სასამართლოში, ეს არ უკავშირდება სამართლიან პროცესს და არც სამართალს. ეს უკავშირდება პირდაპირ პოლიტიკურ დევნას, რომ ეს ადამიანები დააშინონ. რა კითხვებს უსვამენ გამომძიებლები მაგისტრ მოსამართლესთან ამ ადამიანებს, რომლებსაც ამ საქმესთან დაკავშირებით იბარებენ? ეს არის უცნობი, დეტალებზე ვერ საუბრობენ. იქიდან გამომდინარე, რომ საქმეს გრიფით საიდუმლო ადევს, თუმცა ის ადამიანები, რომლებიც უკვე დაიბარეს და დღეს უკვე უკრაინაში მებრძოლი ქართველები, პირდაპირ ამბობენ, რომ ურამეს უკავშირებენ მათ ამ საქმესთან დაკავშირებით დაკითხვას და დაბარებას სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში. პირველი ის, რომ ისინი უკრაინაში რუსეთის წინააღმდეგ იბრძოდნენ, და მეორე ის, რომ საქართველოში ქართული ოცნების წინააღმდეგ აქტიური პოზიცია აქვს.